ღმერთმა კარგად გაგვყოფოს. ღმერთმა კარგად. როგორ ახარ? ნოდარი მუშაობდა თითოეული თქვენთაგანის მას ექნა ნოდარის მხრიდან დაფასება. დიდი მადლობა. არჩევნები ის არ არის. ჩვენ გვინდოდა ადგილობრივი. მას ხო საერთოდ არანაირი წარმოდგენა არ აქვს, ნამდვილობას არ აქვს დიდი მნიშვნელობა. გაგაჩნიათ და კი ბატონო, ჩვენ მოხვალ თმას მოგვცემთ. ეს მარტივი რამ, ან განვითარდება ჩვენი აი ამ საქმის გახსნის, მაგრამ სად არის არ მისი? იმიტომ არის რომ ყოველ დღე ჩვენ გვესმის ქვეყნის წარმოგიდგენიათ ეხლა თქვენ საარჩევნო კამპანიაში იყოს პოლიტიკური ძალა 100 ქარხნიდან 70 გაიხსნას და ვერც ერთი არც ერთი არ ეჩვენებიოს ტელევიზიით. ხო გამორიცხულია. ან ჩვენ რეალურად გავაკეთებთ არჩევანს, რომელიც წაადგება თითოეულ ჩვენთაგანს, როგორც ამ ქალაქის მაცხოვრებელს. ან ჩვენ სამწუხაროდ, როგორც ყველა სხვა დანარჩენი ქალაქი საქართველოსი მოექცა უკვე ორი წლის თავზე სტაგნაციის ქვეშ. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს ხვალინდელი დღის იმედი გაუღიოთ. რაც არ უნდა მძიმე იყოს დღევანდელი დღე, რაც არ უნდა ბევრ ადამიანს სოციალური დახმარება მოუხსნას, რაც არ უნდა უიმედოდ ველოდოთ ჩვენ ცენტრალური მთავრობის მხრიდან პენსიების გაზრდას, რაც არ უნდა უიმედოდ ველოდოთ ჩვენ ცენტრალური მთავრობის მხრიდან დაპირებულ 100 ქარხანას და კიდევ ვეღარც ჩამოვთვლი იმდენ რამეს, რასაც დაპირდა. უკან არ დავიხევთ არასდროს და ყოველთვის წინ ვივლით აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენს უკან ჩვენი ოჯახებია, ჩვენს უკან ჩვენი ქალაქია და ჩვენს უკან ჩვენი სახელმწიფოა.